get the blue. Just you and I beneath the stars. Chefe, nu uzu speciālu atakat jau. Sweet romance. Monologi, man. Tavari repeticijai jau dalabuja. Under a blanket of blue. Nu, atieči gavizardim, magram. Tu aseti mecnierebats qopilat da. Ezeti psihologiuri tsnexis kveshu da gameulo da amdeni ram mesavla da amdeni ram megzno rom mere ragat tu gamovida gamosuliqo a ez namdilat ar megona da ha turme gatsilebit upro rtulia qodaperi vidre megona stavleba gamodmebit xteba ez rogorc ki daijereb ro shen ragatsa iset saketeb ara chovlebrivs ik megoni ikverebs qodar gaaket povoltvis pirvel klashi unda midiode nebismier samushavs ro kideb khels da mashin sheileba ez ცხალი და საინტერესო გამოვიდეს. ჩვენი საქმიანობა რა არის? შემგროვითია, ხო? დაკვირვებებისგან გამოცდილება. ის კი არა, ესეთი საზღარო პროფესია გვაქვს ჩვენ. ალებში თუ როგორ გინდა. უბედურებასაც კი აფიქსირებ. აი ახლა მე ამ უბედურების დროს მაინც ქვეცნობიერად ვფიქრობ, აი ახლა როგორ ვიქცევი მე უბედურების დროსაც. ხო, რა ვიცი? რაცებს ნანობ, რო იძახიან რომ ნანობ, მე არაფერს არ ვნანობ და როგორ არ ვნანობ, იმდენ რამეს ვნანობ რომ. Ну, ბევრ რამეს არ გავაკეთებდი რაც გავამკეთებდი. მე ამდენ დროს არ დავხარჯავდი სხვა რამეზე. უფრო მეც ვიმოგზაურებდი, უფრო მეც ვიკითხავდი, უფრო მეც ვიფიქრებდი და ასე შემდეგ. იმ ხარეს ვიფიქრებდი, რა ხარესაც უნდა იფიქროს კაცმა. მივფანტ, მოვფანტეთ ბევრი რამ. ჯანმრთელობაც ურთიერთობაც, ურადღებაც, ალბათ სიყვარულსაც დააკვდა რაღაცები, რა ვიცი. მე არ ამბაქებს, რომ ბევრი გავაკეთო. მე მიჩვენია ცოტა გავაკეთო, მაგრამ არ მსვენოდეს იმის, რაც სხვა. ზოგი ამხრივ ცოტა ისე ვიბრაზდებიან, რომ აი სხვა ახალი ახალი. ის თუ არ დაამუშავე, ეს ახალიც არ იქნება, ეს იქნება რაღაც ნახევრად პოლუფაბრიკატი, ასე ვთქვათ. აღარ არის ის დრო, რომ მიხალ ვანჩი თუმანიშვილი სულ შეეძლო 12 თვე და 8 თვე მუშავა. ეხლა 2-3 თვეში უნდა გამოუშვა ყველაფერი და 2-3 თვეში არ გამოდის. მე არ გამომდის. თუმცა თემურ ჩხეიძემ აკეთებდა სტრაფად, რომ იტყოდა ამ დღეს უნდა გამოუშვა სპექტაკლი, ის გამოუშვა. თან წნარად შვიდა და ეს თემურის აქვს, ან საინტერესო მუშაობს და შენ წნარად ახარ, ასე დარგეჩქარება და ჯერა იმის და მიყვები იმას და ისიც აკეთებინებს რაღაცა. ჩემმა მეგობარმა, რომელთანაც მთელი ცხოვრება მაკავშირებს, თეთრი სურათი იყიდა. საშუალო ზომის თეთრი ტილოა, მეტრი და 60 დაახლოებით, მეტრზე და 20 ტილოზე. კაცის სიხრცეს კვეთს. და თუნდაც უჩინარდება. კი, არის ეგეთი. მე ძალიან შეათი რამეა. ეს გარდასახვაა. ეს ნამდვილი გარდასახვა არა, ზოგი ჩვენ გარდასახვა მე ადრე ვთვლიდნენ და მეც რომ გრიმის საშუალებით ან საცმლის ეს დამხმარეა. აი ნამდვილი გარდასახვა თუ შენ ტემპო რიტმი გამოგეცვალა შიგნით და ის რაღაც რაც თქვენ ბზანებთ, აი ის მოხდა. შენ გაკვირვებული შორიდან უყურებ შენ თავს რომ ნუ თუ ეს მე ვიყავი ან ნუ თუ მე ასე ვგრძნობდი და ეს შინაგანი რიტმი ესეთი მქონდა, ეს ძალიან იშვიათად ხდება. შეიძლება გაიარო მთელი ცხოვრება და ვერც იგრძნო. მე თქვენ მიყვარს. მე თქვენ ოსკი თქვა თუ პიტერ ბარ მახსოვს ვინ თუ მიხაილ ჩეხოვი და მოკლედ ვიღაც ძალიან ცნობილი და განთქმული არის მსახიობი რომელიც გამოდის სცენაზე დგებაო და არაფერი სხვა გამოდისო და ანათებსო ნუ აი აქედან აი აქედან იწყებო ეს განათებაო და ეს განათება გადადის მაყურებელს და დარბაში და ეს მაყურებელი
თუ ამ განათებას ნათებას იგრძნობს, მე იქიდან თვითონ უშვებს ამას. და ეს რო შუაში ერთდება, ეს არის მაშინ ესეთი საოცრება, როცა მსახიობი და მაყურებელი ერთიანდება. ეს უკვე ძალიან მაგარი რამეა. ძალიან მაგარი რამეა. აჰა. როგორ ახარ, ე? ნუ ახლა მატრაკოჩა გოგო ხარ. ხო, ესეთი ამბებია. სადაც წავიდი, ამერიკელებს ქონიათ ნუ დიდი ასე ინსტიტუტი კვლევა რო აი რას ას გძნობს მსახიობი პრემიერის წინ და რა დღეშია და ინფარქტის წინა პერიოდი ქონია. რატო არიღებს ვიცი თო ინფარქტსო? იმიტომ რომ მაყურებელი ტაშს უკრავსო და აი ტაში ის ტაშიო უკეთებს განმუხტვას აი ამ ისეთი რომ ისეთი ნერვიული მდგომარეობა. მერის ძინა დღეები ეს არის რაღაც საშინელი რომ გაკეთებულიც რო გაქვს რაღაცა და სულ გონია პრემიერის არაფერი არ იცი არაფერ არ ვარგა ვინ თქვა რომ ეს კარგია თუ რაღაცა კეთების დროს ის არის რა წეში ხარ სადღაც აუ დადიხარ და არ იცის გახვალ თუ არა წარმოგდინარ აი ეს ის საქმიანობა არ არის რომ დაუშვათ მორჩე სპექტაკლი წნარად შვიდეთ, მოხვიდე, გაზეთი წაიკითხო, ტელევიზორს უყურო, ფლოსტებში და თავის დროზე დაიძინო. ეს არა. ეს გაქვს, ეს მოყვება ეს. კაცები მე მაინც გონია რომ უფრო სუსტები არიან, როგორც ცხოვრებაში, ასევე ალბათ თეატრში. თეატრი ხო პატარა ცხოვრების მოდელია, რა. ქალები უფრო ძლიერები ხართ. აშკარა. ელემენტალური რაღაცა კიდე რომ მიიღო სიამოვნება შენი საქმისგან, რომელიც შეიძლება ესიამოვნოს სხვასაც. აი ეს არის და იქ სად მოხდება და რომელ ფესტივალზე გამარჯვებს და ეს ჩვენ საქმეში შენ წინასწარ ადგენ ამ კარდიოგრამას როლის კეთების დროს ეს ერთია და ცხოვრებაში ეს მე გადასახედიდან უნდა დაადგინო როდის იყო ეს ავარდენილი და როდის ჩამოვარდა. თუ ჩამოვარდა ან თუ საერთოდ ავარდა კაცმაც. რაც უფრო წლები გემატება, უფრო ხშირად ახალგაზრდობაში ხდება ეგ ძალიან ადრე. უფრო მეც ფიქრობ სიკვდილზე. ფიქრობ რეალურად და თუ აქვს ადამიანს გავლილი ეს კლინიკურ სიკვდილს ეძახიან დაახლოებით, ხო? რაღაც სულ არ ყოფილა საშიში ეს. ბუნებრივი მოვლენა. საით მიდიხარ, იქით მიდიხარ. უბრალოდ დრო გინდა, სულ გონია რომ დროს ყოველთვის არ ყოფნის. ყოველთვის. სიყვარულშიც არ ყოფნის, ურთიერთობაშიც, საქმეშიც. დრო ისეთი რამე, უნდა გაუფრთხილო. ეს ეხლა სულ ახალგაზრდებს მაგას ვეუბნები და მეც სულ მაგას მეუბნებოდნენ უფროს თაობის. სულ მაგას მეუბნები. ეხლა უნდა გამოიყენო ეს წლები, იმიტომ რომ ეს არ გამეორდება და ალბათ მაგრამ ჩვენ ხომ ჩვენ შეცდომებზეც ვერ ვსწავლობთ და ვერც სხვის შეცდომებზე, ამიტომ რჩება ეს ყოველთვის ასე. უპასუხოთ. ეგ არის და ეგ, ხო?